ამიტომ შემიძლია ყურადღება გავამახლო ეგრეთწოდებულ ექსპერიმენტულ კვლევაზე და მინდა განვიხილოთ ის პრობლემები, რომელსაც შეიძლება წავაწყდეთ ამ ტიპის კვლევისას. იმიტომ რომ ეს კვლევაც კი, რომელიც არის ყველაზე დანაწევრებული, ყველაზე დეტალირებული, ან დეტალიზირებული, ან დეტალიზებული, არ ვიცი როგორი არის ზუსტი ფორმა, მაგრამ საქმე იმაში რომ მაინც აი ყველაზე დანაწევრებული და ყველაზე ინფორმაციული კვლევა არის, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტული კვლევა, მაგრამ მაინც შეიძლება 100%-ით ზუსტი შედეგი არ მოხდეს ამ ყველაფერ. აი მოდი განვიხილოთ რაღაც მაგალითი. ესე იგი, დავუშვათ, მაქვს ქარხანა, რომელიც აწარმოებს წამლებს ან ნემსებს სამკურნალოს და დავუშვათ შემუშავეთ რაღაც აბი, რომელიც ახალგაზრდა ადამიანებში დიაბეტის შანსის შემცირებას უწყობს ხალხს. მოდი ესეთ რაღაც აბი იყოს, რომელსაც, რა ვიცი, რაღაც ფორმა ექნება გარკვეული, აი ესეთი მრგვალი ფორმა. აბის ფორმა, მოდი შუაზე გავყოთ. აი ესე. და მაინტერესებს რამდენად სასარგებლო არის ეს აბი, ანუ რამდენად ზუსტი. ამისთვის მე უნდა ჩავატარო გარკვეული ექსპერიმენტი. ხო, ამაში არის მთელი ექსპერიმენტალური კვლევა. და საქმე იმაშია, რომ ესე იგი, მე მინდა რომ მოცმულმა აბმა ეგრეთ წოდებული A1C ჰემოგლობინის დონე დაარეგულიროს ახალგაზრდა დიაბეტიკების ორგანიზმში. ამას გულისხმობ. ეს რას ნიშნავს? ესე იგი, თუ ადამიანს აქვს 3 თვის განმავლობაში, ან ბოლო 3 თვის განმავლობაში მაღალი შაქრის შემცველობა სისხლში, მოდი დავაკონკრეტებ. ეს იმას ნიშნავს, რომ მას აქვს მაღალი გლიკოზირებული ჰემოგლობინი, ცოტა მედიცინაში გადავიდით, მაგრამ ცოტა ხანი გავუძლოთ. ჰემოგლობინი და პირიქით. მოდი ამგულებს დავაკოპირებ. თუ ადამიანს აქვს არათუ მაღალი, არამედ მოდი ეს ყველაფერი წავშალოთ. არათუ მაღალი, არამედ თუ ადამიანს აქვს დაბალი შაქრის შემცველობა სისხლში. დაბალი. ეს იმას ნიშნავს, 3 თვის განმავლობაში იგულისხმება ყველაფერი, უკანასკნელი 3 თვის განმავლობაში, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ექნება დაბალი გლიკოზირებული ჰემოგლობინი. და სწორედ აი ამ ყველაფერს ზომავს ეგრეთ წოდებული A1C გლიკოზირებული ჰემოგლობინის დონე ორგანიზმში, ესე იგი დაბალი. ვეცადე გავრკვეული ყავი ამ საკითხში და მე მგონი 100% სწორად გადმოვეცი, რაც შევისწავლე მე თვითონ. აგენან გამომდინარე, მე მინდა ჩავატარო ექსპერიმენტი და მე მინდა რომ ალალბედზე სავსებით შემთხვევით შევარჩიო 100 ახალგაზრდა ადამიანი, ეგ არის გოლი პატარა, ესეთი სიმრავლე მაქვს, რომელიც შედგება 100 ელემენტისგან, ანუ აქ ყავს 100 ადამიანი, რომელიც უშიბს დიაბეტს და მე მინდა რომ ეს 100 ადამიანი დავყო ორ ჯგუფად. და მინდა რომ ეს ორი ჯგუფი, ანუ ამ ორ ჯგუფს მოიქცეთ განსხვავებული მიდგომებით. ესე იგი, ერთი იქნება ბუნებრივია საკონტროლო ჯგუფი, მეორე იქნება სამკურნალო ჯგუფი, როგორც ამას ვარქმევთ ხოლმე. ესე იგი, აქ გვაქვს საკონტროლო და სამკურნალო ჯგუფი. ამიტომ მოდი მივანიჭოთ სახელი თვითონ აბსაც, ანუ მისცემ თუ არა შენ პაციენტს აბს, ეს მაინც არის განმარტებითი ცვლადი, იმიტომ რომ ეს განმარტავს ცვლის თუ არა წამლის მიცემა ადამიანში ეგრეთ წოდებულ გლიკოზირებული ჰემოგლობინის რაოდენობას. ამიტომ მოდი აბის მიცემას, ან თვითონ აბს, სადმე აი აქეთ უწოდოთ განმარტებითი ცვლადი. იმიტომ რომ ეს განმარტავს, აქვს თუ არა ეფექტი ამ ყველაფერს გლიკოზირებული ჰემოგლობინის დოზაზე და რა თქმა უნდა აქვე დავარქვათ სახელი A1C-საც. ეს თუ არის განმარტებითი ცვლადი, ეს არის საპასუხო ცვლადი. ეს ყველაფერი განგვიმარტავს ბუნებრივია მოცემული A1C გლიკოზირებული ჰემოგლობინის დონეს და ეს არის საპასუხო ცვლადი. ეს პასუხობს ჩვენ, აქვს თუ არა რაიმე ეფექტი აბს. ამიტომ განმარტებითი და საპასუხო ცვლადისთვის ჩვენ შევქმნით 100 ადამიანი შერჩევის სიმრავლე და ეს 100 ადამიანი გავანაწილეთ ორ ჯგუფში. ეს იყო საკონტროლო ჯგუფი და სამკურნალო ჯგუფი. ჩვენ ვიცით ესეთი ექსპერიმენტალური ჯგუფები, იმიტომ რომ მათ სხვადასხვანაირად გვექცევით ექსპერიმენტის მიმდინარეობის განმავლობაში. და მოდი ესეთ რაღაც ვქნათ. ორივე ჯგუფს, რა თქმა უნდა, მივცეთ აბი, მაგრამ
სამკურნალო ჯგუფს მივცეთ რეალური აპი. აი ეს ჩვენი აპი, რომელსაც მე გადმოვაკოპირებ, იმიტომ რომ მივიჩნიოთ, რომ ეს სწორედ ზუსტად ამ აპზე მაქვს საუბარი. იმ აპზე, რომელიც მე შევიმუშავე ჩემ ქარხანაში და რომელიც მე დავამზადე. მაგრამ მეორე ჯგუფს მივცეთ ხელოვნური აპი, ეგრეთ წოდებული პლაცებო. შეიძლება ეს იყოს შაქრის აბი ან ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში შაქრის აბი რომ მივცეთ დიაბეტი ადამიანს, მე მგონი არც ის კაი იდეა, ამიტომ რაიმე სხვა ნებისმიერი შემცველობის აბი მივცეთ აი ამ 50 ადამიანს, რომელიც იმყოფება საკონტროლო ჯგუფში. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანებმა არ იციან, რომ ისინი იღებენ უბრალო აპს, რომელსაც არანაირი ეფექტი არ აქვს, მაგრამ მოცემული ადამიანები, რომელიც სამკურნალო ჯგუფში არიან, მათ იციან, რომ უბრალოდ ისინი იღებენ რეალურ აპებს. მოდი ცოდნას თავი დავანებოთ ჯერჯერობით. და მინდა აქვე ახალი ტერმინი ავხსნა, სწორედ ამიტომ არ გვინდა, რომ პაციენტებს არ უთხრათ, თუ რა ტიპის აპებს იღებენ და ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ბრმა ექსპერიმენტი. იმიტომ რომ ადამიანებმა, რომელიც აი ამ ჯგუფებში არიან გადანაწილებულები, არ იციან, საერთოდ რომელ ჯგუფში არიან, ანუ საკონტროლო ჯგუფში არიან, თუ სამკურნალო ჯგუფში არიან, იღებენ რეალურ აპებს, თუ იღებენ პლაცებოს, მათ არ იციან. ამ შემთხვევაში მოცემული ტიპის ექსპერიმენტს ეწოდება ბრმა ექსპერიმენტი. და ბრმა ექსპერიმენტთანავე უნდა ვახსენო ახალი ტერმინი კიდევ, რომელიც არის ორმაგად ბრმა ექსპერიმენტი. ანუ ბრმა ექსპერიმენტის დროს პაციენტები არიან, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში დაბრმავებულნი, იმიტომ რომ მათ არ იციან ისინი რეალურ წამალს იღებენ თუ პლაცებოს იღებენ. ანუ ყალბ წამალს. მათ არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. მაგრამ თუ გვინდა ორმაგად ბრმა ექსპერიმენტი, რომელსაც ახავე დავწერ, ესე იგი ორმაგი ბრმა ექსპერიმენტი, მოდი ესე უწოდოთ. ორმაგი. ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მეტი ინფორმაცია, ანუ ბევრად უფრო ახლოული აქვს მათ თვალები. ესე იგი, ამ შემთხვევაში არც პაციენტებმა არ იციან, რა ტიპის წამალებს იღებენ, რა ჯგუფში არიან და არც თვითონ ექიმებმა იციან, რომელ წამალს აძლევენ მათ. აი წარმოიდგინეთ, ექიმებსაც დამკვირვებლებმა ალალბეზე გავანათლეს ეს წამლები, ანუ რეალური აბები, პლაცებო და ასე შემდეგ, და მათ არ იციან, ანუ რომელ პაციენტს მისცეს რეალური აბები და რომელ პაციენტს მისცეს პლაცებო. ეს უკვე ორმაგად ბრმა ექსპერიმენტია, რომ მეტად ავირიდოთ. ანუ ეს ყველაფერი კი ბატონო, ბრმა ექსპერიმენტი მიკერძოებას და რაიმე კონკრეტულ განზრახვას გვარიდებს თავიდან და ამ შემთხვევაში ექსპერიმენტი აბსოლუტურად დამოუკიდებელია და მიუკერძოებელი, მაგრამ ორმაგად ბრმა ექსპერიმენტი უფრო მეტად გვარიდებს მიკერძოებას. და შეიძლება იყოს სამაგად ბრმა ექსპერიმენტი უკვე, ვინც მონაცემებს იწერს, არც იმან იცოდეს, რომ რომელ პაციენტს რა ტიპის წამლები მისცეს. ანუ მან არის ის, რომ აი რომელიღაც პაციენტის შედეგი ჩაიწერა, მაგრამ არ იცის ეს ყველაფერი პლაცებოთი იყო მიღებული თუ რეალური აბით. ამიტომ შეიძლება იყოს სამაგად ბრმა ექსპერიმენტი და ასე შემდეგ. თუ უფრო და უფრო გვინდა, რომ ავიცილოთ ეგრეთ წოდებული მიკერძოება და გვინდა, რომ შემთხვევით იყოს ჩვენი ექსპერიმენტი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბრმა ექსპერიმენტი არის ძალიან კარგი ტექნიკა იმისთვის, რომ ავიცილოთ მიკერძოება, რომ ავიცილოთ ვიღაცის ინტერესი, რომ რაიმე კუთხით წაიყვანოს კლუბ, რაიმე კონკრეტული კუთხით. არა, მე მაინტერესებს მოცემული აბი ახდენს თუ არა რაიმე ზეგავლენას გლუკოზირებულ ჰემოგლობინს, რომ ვუშველოთ იმ ადამიანებს, რომლებიც უჩივიან დიაბეტს. აქედან გამომდინარე, ჩვენი A1C დონის დადგენა რომ გვაინტერესებს, შედეგებს ამოვიწერთ, ხო? იდავში შეიძლება ამ ადამიანებს ეს წამლები მივაღებინოთ 3 თვის განმავლობაში და შეიძლება განსხვავებული შედეგები მოგცეს ამ ადამიანებმა, მოგცენ. იმიტომ რომ აქ უამრავი გამომრიცხავი, უამრავი უკიდურესი შედეგი შეიძლება დაფიქსირდეთ. შეიძლება დაფიქსირდეთ ესეთი რამ, რომ ვინც პლაცებო მიიღო, ამ ადამიანმა უფრო ეს ადამიანი უფრო არ შეუშინდეს, ასე ვთქვათ, ტკბილი პროდუქტების მიღებას და ამის შემდეგ განაგრძოს მან ტკბილი პროდუქტების მოხმარება, რაც გამოიწვევს მის სისხლში შაქრის შემცველობის აწევას, ამიტომ ეს იქნება ძალიან ცუდი შედეგი და შეიძლება უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტიც იყოს და კარგად იგრძნობს ადამიანმა თავი, რომელიც პლაცებოს მიიღებს, ნუ ის უკვე გრძნობს, რომ ის მკურნალობის ქვეშ არის, მაგრამ მაინც შეიგავოს მან თავი და ეს ყველაფერი კარგ შედეგს მოგცემს. შეიძლება ის ადამიანი, რომელიც რეალურ აბს მიიღებს, საერთოდ ვერ უშველოს, მაგრამ ის გადარჩეს ფსიქოლოგიური მომენტით და უბრალოდ მან ასევე თავი შეიკავოს და ფსიქოლოგიურად თავი კარგად იგრძნოს, მაგრამ ეს ყველაფერი იქნება იმის დამსახურება, რომ ის თავს იკავებს და ის ზომიერად იღებს შაქრის შემცველ პროდუქციას და ასე შემდეგ. უამრავი სხვა შედეგი შეიძლება იყოს, მაგრამ საბოლოო ტენდენცია მაინც უკვე სადღაცისკენ წავა, ანუ რაღაცისკენ წავა.
შეიძლება კონდეს უამრავი აი ესეთი მონაცემები და ესეთი შემთხვევები რომელიც მე დავაფიქსირე შეიძლება იყოს გამონაკლისები ან შეიძლება ეს ყველაფერი იყოს უკიდურეს შემთხვევები მაგრამ საერთო ტენდენცია მაინც ხშირ შემთხვევაში ექსპერიმენტის დროს მიდის რაღაცისკენ ანუ რაღაცა სათქმელი გვაქვს მაინც საბოლოო ჯამში აი დაუშვათ სამი თვის განმავლობაში დავაკვირდით ამ ადამიანებს და თუ შედეგი იქნა ესეთი რომ სამკურნალო ჯგუფში ხალხთა უმრავლესობას მოუწეს რიგდა შაქარი ანუ მე ისეთი აბიშები მუშავე რომელმაც სამკურნალო ჯგუფში ხალხს შაქარი მოუწეს რიგ ამ შემთხვევაში ვიტყვი რომ დიდი ალბათობით ჩემმა წამომა გაამართლა ანუ კარგი რაღაც გავაკეთე მაგრამ ეს შეიძლება იყოს რაღაც ალბათობით ანუ რაღაცა შანსი მაინც არსებობს იმის რომ ეს შემთხვევითი იყოს მაგრამ თუ ამ შემთხვევითობის შანსი არის ძალიან მცირე ანუ ეს ყველაფერი არის დასადგენი აუცილებლად მე ამ ყველაფერს ძალიან ზედაპირულად ვხსნი ჯერჯერობით ძალიან ზედაპირული შეფასება არის მაგრამ თუ სამკურნალო ჯგუფში მოხვედრილი პაციენტების შემთხვევაში რომელმაც მიიღო რეალური აბი რომელიც მე დავამზადე თუ მათ მოქცეს მოწესრიგებული შაქრის რაოდენობა მოწესრიგებული გლუკოზირებული ჰემოგლობინი თუ გვაჩვენეს საქმე იმაშია რამდენად შემთხვევით მოხდება ეს ყველაფერი თუ რამდენად შემთხვევით მოწესრიგებათ მათ შაქარი და თუ დიდი ალბათობით ეს ყველაფერი არ იყო შემთხვევითი და ეს იყო ჩემი წამლის დამსახურება ამ შემთხვევაში გაამართლა ჩემ ექსპერიმენტმა რომ მე ჩემი აბი სამართლიანად შემუშავე რომელიც არის უკვე მუშა რომელიც ჩემი ძლია ვაწარმო რომელიც ჩემი ძლია გაყიდვაში შემოვიტანო მაგრამ თუ ალბათობა იმისო რომ ეს ყველაფერი ანუ მოწესრიგებული გლუკოზირებული ჰემოგლობინი სამკურნალო ჯგუფში გამოწეული იყო შემთხვევით და არა აბზადაყნებით ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ვერ გამოვიყენებ მოცემულ აბს სამკურნალოდ სწორედ ამაში არის მთელი ფილოსოფია ასე ვთქვათ მთელი მეცნიერება რომ სამკურნალო ჯგუფში რომელზეც ჩავტარე ექსპერიმენტი და რომელსაც მივაღებინე რეალური აბი და რომელიც მაჩვენებს მის შედეგს რომ გლუკოზირებული ჰემოგლობინი მოწეს რიგდა ასე თუ ის ორგანიზმში უნდა დავადგინო ასევე ანუ აქაც არ წყდება კვლევა კი ბატონო მოწეს რიგდა ა ერთი წეს დონე ორგანიზმში მაგრამ ამის შემდეგ ანუ აქ არ წყდება ყველაფერი ამის შემდეგ უნდა დავადგინო რომ ეს ყველაფერი მოხდა შემთხვევით თუ ეს ყველაფერი მოხდა ჩემი აბის გამო და ამ ყველაფრის ალბათობები უნდა გადავანაწილო მე აქ შეიძლება უამრავი ხელის შემშლელი და უამრავი დამაბნეველი ცვლადი იყოს როგორც ეს თემავიდეებში ვახსენეთ ამიტომ ყველაზე საუკეთესო გამოსავალი ამ დროს არის ხოლმე გამეორება ანუ მოდი ამას დავწერო გამეორება შედარებით დიდი ასოებით გამეორება და რას გულისხმობს გამეორება? ანუ მოცემული ექსპერიმენტი უნდა გამეორო უამრავჯერ, უამრავ ას ადამიანზე, სხვადასხვა ას ადამიანი უნდა გადავანაწილო საკონტროლო სამკურნალო ჯგუფებში და შემდგომში ვნახო, კი ბატონო, ამ 50 ადამიანს უშველა, მაგრამ თუ არ უშველის მეორე 50 ადამიანს, რომელსაც მეორე ასეულიდან შევარჩევ, ამ შემთხვევაში შესუსტდება, შეიძლება ეს პირველი შველა და პირველი მოწესრიგება იყოს შემთხვევითი. მაგრამ თუ ეს ყველაფერი მოწესრიგდება პირველი 50 პაციენტის შემთხვევაში, მეორე 50 პაციენტის შემთხვევაში და ასე შემდეგ, ანუ თუ დიდი ალბათობით მოწესრიგდება ამ შემთხვევაში, მე შემიძლია ვთქვა, რომ გამეორების შედეგად გავამყარე ეს ჰიპოთეზა, რომ ჩემი აბი არის, რა თქმა უნდა, სამკურნალო. მან უშუალოდ ძალიან ბევრ 50 ადამიანს დიდი ალბათობით, ამიტომ შემიძლია მე ამ აბს ვენდო და გამოვიყენო კიდევაც იგი მკურნალობისთვის.